კოლეგებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მე არ ვიცი ხანდათ აქვს ზოგადად აზრი ამ ტრიბუნიდან მოწოდებას თქვენთვის, რომ ამ კანონთან დაკავშირებით არ მიიღოთ გადაწყვეტილება. თქვენ ისეთი მაღალი დონიდან გაქვთ დირექტივა მიღებული, რომ ამდენად შეუძლებ ამასში გადაგარწმუნოთ, რთულად წარმომიდგენია, მაგრამ იმისთვის მაინც გამოვიხენებ ამ დროს, რომ რეალურად თქვათ, რასთან გვაქვს საქმე. აქ პოტენციალურად გამოდიოდა და რამოდენიმე საკითხთან დაკავშირებით ეცადა, რომ არგუმენტები მოეყვანა და რაღაც კონკრეტულ საკითხზე ეთქვა, რომ აი ამის გამო გვიწევს გადადება. მაგრამ ყველა ეს არგუმენტი, რომელიც ბატონმა შალვამ დაასახელა, იყო მართლა თითიდან გამოწვეული, იყო აი წარმოუდგენლად უსუსური და ალბათ ბატონ შალვასთვისაც თვითონ ეს არის საკმაოდ ძიმე კომპრომისი, რომელზეც მას უწევს სასვლა. ამიტომ პირადად მასთან შეიძლება ეს კითხვები არ ყოლოს, მაგრამ ძალიან ცუდია ბატონ შალვა, რომ ამ პროცესში მონაწილეობთ. იმიტომ რომ კონფერენცია, რომელიც თქვენ ახსენეთ, არაფერშუაში არ არის, არანაირ კავშირში არ არის ამ კანონპროექტთან. ეხლა როცა ვსაუბრობთ, რომ აპრილამდე გადავავადოთ, დეკემბერში კონფერენცია იქნებაო, ეს კონფერენცია თქვენ ყველაზე კარგად იცით, რომ არის რეგულარული შეხვედრა, რომელიც იმართება ფაქტიურად ყოველწლიურად და რომელზეც უბრალოდ იხილავენ პრაქტიკის შედეგებს, რა არის, როგორ არის სხვადასხვა ქვეყნებში. არც ის არის, სწორი ბატონ შალვა, ეხლა აკრობძანებთ, რომ ევროპა ჩამოგვრჩა და ეხლა გვეუბნება დაგველოდეთ, უნდა დაგეციოთ. იცით, რომ ეს ტყუილი არ შეიძლება ესეთი არგუმენტების მოტანა. ისევე როგორც არასწორია თქვენი მხრიდან არგუმენტად მოყვანა იმის, რომ თურმე ცალკეული კომპანიები არიან სხვა ქვეყნებში დაფუძნებული და თურმე ეს საფრთხე არის, აგენტურის საფრთხე გვაქვს. ჯერ ესეთი ამ კომპანიებს შეურაცხყოფას ვაკენებთ, არ ნიშნავს, თუ სხვა ქვეყნის ოპერატორი ფუნქციონირებს საქართველოში, არ ნიშნავს, რომ ისინი არიან იმ ქვეყნის აგენტები. თუ ესეთი აგენტები არიან, აგრძალეთ საერთოდ და ჩამოართვით ლიცენზიას, რატო აძლევთ, რატო ქმნით საფრთხეს, რა, თუ შინაგან საქმეთა სამინისტროში არის ეს გასაღები, დღეის მდგომარეობით მათ არ აქვთ უფლება, რომ მოგვისმინოთ თვითონ იმ კომპანიებს. თუ ესეთი საფრთხის წინაშე გვართ, გამოდით და თქვით, რომ აუგრძალოთ ეს კომპანიები. ყოველგვარად ყოველნაირად შეუშვაროთ ხელი მათ საქმიანობას ქვეყანაში, მაგრამ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ არც ეს არ არის არგუმენტი. ისევე როგორც არ არის არგუმენტი, პატარა პროვაიდერებს არ აქვს საშუალება, რომ რაღაც ნახები დახარჯონ და ასე შემდეგ. ნუ დაავადებულებთ, ბატონო. ნუ დაავადებულებთ, რომ ორი წლის განმავლობაში კომპანიებმა შეინახონ ყველა ის მონაცემი, რომელიც უკავშირდება ცალკეულ კომუნიკაციას. და არ ექნებათ ეს პრობლემები პატარა კომპანიებს, არც ის. მაგრამ თქვენი მიდგომა ამ საკითხისთან მაინც სხვა გვარია და ამიტომ გიწევთ ამ პრობლემაზე საუბარი. მე მინდა მთავარი საკითხი თქვა. ბატონ შალვა აგზავნებდა, რომ ჩვენ გვინდოდა მოგვესწრო და ვერ მოვასწარით, ამიტომ თუ ახლა არ მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას, იქნება კოლაფსი. არანაირი კოლაფსი არ იქნება, ბატონ შალვა, და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით. ისევე როგორც იცით, რომ ვერ მოვასწარითზე არ არის, ძალიან კარგად მოასწრებდით, პოლიტიკური ნება რო არსებულიყო. საქმეც მაგაშია, მეგობრებო, რომ პოლიტიკური ნება არ არსებობს. და თქვენ დღესაც გინდათ, რომ იაროთ იმ გზით, რაც ზუსტად იცით, რომ არ არის სწორი, რაც ზუსტად იცით, რომ ყველას მიერ არის დაგმობილი და დათქვამი, რომ ეს არ შეიძლება ესე გრძელდებოდეს. მე მთხოვე ბატონ შალვას, წარმოედგინა რომელიმე ექსპერტის მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორი არის და ექსპერტების დავასახელება. ბატონ შალვა რატომღაც გაერიდა ამ პასუხს, ამიტომ მე უფლებას ვიტოვებ, რომ წავიკითხო ეს ამ დარბაზში. ბატონი კანატაჩი და ბატონი გრეხემ სატონი, რომელიც ესე ხმამაღლა წარმოადგინა ბატონო შალვამ, ამბობენ თავიანთ დასკვნაში, რომ უნდა გაუქმდეს ყველა ის კანონი, რომელიც საშუალებას აძლევს სახელმწიფო ორგანოებს და ხელისუფლების წარმომადგენლებს ჰქონდეთ ხელმისაწვდომობა ელექტრონულ კომუნიკაციაზე ოპერატორისთვის შეუწყობინებლად და მათი პირდაპირი კონტროლის გარეშე. ეს ერთი მოსაზრება. მეორე, ჰანს იორგ ალბრეხტი, ასევე ექსპერტი ევროპელი, რთულად გასაგებია, თუ რატომ უნდა ჰქონდეთ უშიშროებისა და სამართალდამცავ ორგანოებს დამოუკიდებელი და მუდმივი ცნობა ელექტრონული საკომუნიკაციო მომსახურების მიმწოდებელთან არსებულ მონაცემებზე ან ელექტრონული კომუნიკაციის პროცესზე. ეს მეორე მოსაზრება. ეხლა რა გვინდა ვთქვათ, რომ არ ქონია, არ ყოფილა შეჯერებული, თუმცა ევროპა ეხლა ყალიბდება, როგორი უნდა იყოს ამ საკითხთან დაკავშირებით მიდგომები. არ არის ესე, ბატონებო, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ამ ნაწილში მთავარი გადაწყვეტლების მიღება და პოლიტიკური ნებაა და არა ის, რომ ყური მოვაბათ ქოთანს. ამას შეძლებთ ახლა, ბატონი შალვა შეძლებს. თუ დაიჯერებს რაღაცას, რომ აი ესე უნდა დაასაბუთოს, მე შეუძლია, რომ გამოვიდეს აქ და თქვას, რომ აი ევროპას გავასწარეთ ჩვენ და ახლა გვეუბნებიან, რომ დაგვეძიებ. ყველაზე გულახდილად ალბათ დაიწყო მაინც ბატონმა ნუკრი ქანთარიამ, რომელმაც ბრძანა, რომ
რომელმაც ანარო გადადებული საქმეო და მე აღარ გააგზელა, მაგრამ ხო ესე არის ზუსტად ნათქვამი, გადადებული საქმე ეშმაკის არისო და ეს არის ის ერთ-ერთი გადადებული საქმე, რომელიც ეშმაკის იქნება. 1 აპრილამდე კი არ ვავადებთ ამას. ეს არ არის 1 აპრილამდე გადადება. ეს არის გადადება სამუდამოდ. იმიტომ რომ როგორც ყველა გამოცდილებამ გვაჩვენა, ერთხელ გადადებული აღარასოდეს აღარ ბრუნდება ხოლმე შემდეგ. აქ ეხლა ვისარგებლებ ამ შემთხვევაში ბატონ სანდრო ბარამიძეს, რომელმაც 6 თვის წინ გითხრა, რომ ბოლოჯერ გამოაქ გადადების ცვლილება მოწმეთა სასამართლოში დაკითხვასთან დაკავშირებით. და მეორედ ამას აღარ გამოიტანდა. მან უნდა თქვა გულწრფელად ბატონმა სანდრო ბარამიძემ ეს პირობა შეასრულა. თვითონ აღარ გამოიტანა, სხვამ გამოიტანა ეს კანონ პროექტი, რომელიც გადატანას ემსახურება და დღეს გადავადებულია ეს 2016 წლამდე, არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით აღარ არსებობს. ასევე იქნება ამ კანონთან დაკავშირებით. ეს არ არის 1 აპრილამდე გადადება, ეს არის გადადება ამ პარლამენტის მიერ სამუდამოდ. ამიტომ ვიდრე მხარს დაუჭერდეთ, მეგობრებო, ერთი იკითხეთ ყველამ და მე მინდა დავსვა ეს კითხვა ამ დარბაზში. რატომ არ არის დღეს დარბაზში შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი? რატომ არ არის ცნობილი ექსპერტი ბენზინის ფასების საკითხებში, ბატონი იზორია, წარმოდგენილი, რომელიც გვეტყოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიციას? რა არის ეს და იმ ჯგუფში, რომელზეც ბატონი შალვა საუბრობდა, ვის ჰქონდა განსხვავებული პოზიცია? ყველა გარდა შინაგან საქმეთა სამინისტროსი იყო ერთ პოზიციაზე, რომ გასაღები არ უნდა ყოფილიყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელში. ერთადერთი პოზიცია ამისი იყო ბატონი იზორიასი და მისი მეგობრებიც იგივე სამინისტროდან. ამიტომ ეხლა თქვენ იღებთ არა იმ გადაწყვეტილებას, რომ დავფიქრდეთ როგორ ჯობია, თქვენ იღებთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტრომ და აქედან გამომდინარე ეს გადაწყვეტილება ალბათ სამცხოვრებ თქვენს მიერ არ შეიცვლება. მე მართლა გონია, რომ ალბათ ტყუილო ხარჯავთ ამ დროს საუბარში და ზოგადად ვისურვებდი, რომ იქნებ პატარა ცერცვი მაინც დამიხაროთ ხოლმე, რომ გამოვალ კედელ შევაყრე და დავждები მე, იმიტომ რომ ამ საუბრიდან მაინც არაფერი გამოვა. დიდი მადლობა.